საათი 27 წუთი შესრულდა ჩემო ძვირფასო ფაქტურად 38 წუთი სრულიად საქართველოში შუადღე მშვიდობისა მოგესალმებით სალმებით კიდევ ერთხელ ვიდრე გადაცემა დასრულდება და აქვს თავისი განკუთვნილი წუთები ესე რომ ვთქვათ მის პირად ანგარიშზე ძალიან სასიამოვნო და ძალიან კარგი ადამიანი გყავს დღეს გადაცემაში სტუმრად თუმცა ვიდრე გაგაცნობ და წარმოგიდგენთ მინდა გითხრათ რომ გადაცემის სპონსორის ქაიტელი გახავთ და რაც შეეხება ამ არაჩვეულებრივ ადამიანს რომლის მიმართაც ჩემი ესე ვთქვათ დადებითი დამოკიდებულება ესე საჯაროდ უნდა გამოვხატოთ ეს ზაალ გორგიძე გახავთ საიას ქუთაისის ფილიალის დავმჯდომარე მოგესალმები ბატონო ზაალ ძალიან დიდი მადლობა და ძალიან დიდი პატივია როდესაც ახლა თქვენ ჩემთან ერთად ბრძანდებით ამ სტუდიაში და ძალიან საჭიროებო თემის შესახებ ვისაუბრებთ და თქვენ ბრძანდებით ადამიანი რომელიც ნებისმიერ წამს არის ესე რომ ვთქვათ ყოველთვის მზადყოფნაში დაგეხმაროს და დაიხმაროს ზოგადად საზოგადოებას რომ აიმაღლონ მათ ცნობის მოყვარეობა დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით მოგესალმებით ნანა მივესალმებით ტელემაყურებლებს ვფიქრობ რომ საინტერესო გადაცემა გვექნება დღეს რადგანაც თემა რომელიც რაც არ გამაცანით ეს ნამდვილად საჭირო როტოა ყველა მოქალაქისათვის უმრავლესობისათვის კივნეული და ალბათ ვერ მივხვდით რა თემის შესახებ საუბრობთ ეს არის ძვირფასო ტელემაყურებლებო არც მეტი და არც ნაკლები სესხი რომლის ესე რომ ვთქვათ საჭიროება სამწუხაროდ უკვე ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში და დღის წესრიგში დგას მაშასე თუ კი აპირებდან გაიფიქრეთ სწორედ ამ წამსთან მომავალში რომ აიღოთ სესხი და ამა თუ იმ ბანკთან დაამყაროთ კავშირი იურისტი არაჩვეულებრივი ადამიანი მოგცემთ რეკომენდაციებს რა უნდა გავითვალისწინოთ და ზოგადად რა უნდა ვიცოდეთ აი ამ ესე რომ ვთქვათ სესხის შესახებ ბატონო ზაალ მოდით თუ კი ვინმე გადაწყვეტს ან აქვს უკვე ესე რომ ვთქვათ სესხის დავალდებულება ამა თუ იმ ბანკისადმი თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციისადმი რა უნდა გავითვალისწინოთ და რა უნდა ვიცოდეთ ვიდრე აი ამ ნაბიჯს გადავდგამთ რომელიც ბევრი ადამიანისთვის საერთოდ სავალალო სიცოცხლის ესე რომ ვთქვათ ხელყოფით და თვითკლობით დაასრულა ბევრმა ადამიანმა სიცოცხლე მოგახსენებთ ანა გიპასუხეთ შეკითხვაზე რომ დღეს რაც შეგვია სიტყვა სესხი ეს ითვალისწინებს საქართველოს სამოქალაქო კოდექსის სესხის ვალდებულებას, მის შესრულებას, მის აღებას ასე შემდეგ. მაგრამ დღესდღეობით დანიშნული კუთხით ნამდვილად სავალალო მდგომარეობაა თერს ქვეყანაში, რადგანაც ალბათ 10-დან თითქმის 8-9 მოქალაქეს აღებული აქვს სესხი, ფაქტობრივად ვის დასაქმებულია, ყველა სესხი აქვს და ვინც არ არის დასაქმებული, მასაც სესხი აქვს. ზოგადად თუ გადავხედათ საქმის კანონმდებლობებს, სადაც ურთიერთობები არსებობს, რა თქმა უნდა, მოწესრიგებულად, გარკვეული პროცენტული განაკვეთები არსებობს, მისი გადახდის წესი არსებობს, ეს ყველაფერი ჩვენს ქვეყანაში რა თქმა უნდა დარღვეულია და ბანკებს აქვს ისეთი დამოკიდებულება, კაბალური პირობები აქვთ ხელშეკრულების და ძალიან ცუდ პირობებში არის მსესხებელი თითეული ბანკისა. გნებავთ ეს სესხის პროცენტი იყოს, რომელიც მეტად დიდია ჩვენთან საქართველოში და ქართულ რეალობაში რა თქმა უნდა ძალიან მაღალია, თუნდაც პროცენტი ავიღოთ სესხის გაცემა, როდესაც გნებავთ იპოთეკური სესხი იყოს, გნებავთ სახელმწიფო სესხი იყოს, პროცენტი სასწაულებრივად მაღალია და ასევე მას ემატება გარკვეული ჯარიმები, პირგასამტეხლო, თითოეულ გადაცილება და ასე შემდეგ. ჯარიმა, პირგასამტეხლო, პროცენტის გადახდა და ასე შემდეგ. ზოგიერთი ორგანიზაციების მიერ გასცემული სესხი არის თქვა 14%-იანი, ზოგიერთი ორგანიზაციები ცემს 26%-იანი, 36%-იანი და ზოგიერთი ცემს თუ კი დაუკვირდებით, ზოგი 400-500%-იც კი გამოდის წლიური საპროცედო განაკვეთი. ეს არის კაბალური პირობები, რა თქმა უნდა, რომელიც კაბალურ პირობებში აყენებს თითოეულ მოქალაქეს და თითოეულ სესხებელს, რომელიც სესხებლის მხარეს დგას. და ვინ უნდა დაარეგულიროს საკადაც ეს მაღალი განაკვეთი? აღნიშნული გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, დარეგულირდა იგივე კანონმდებლობით და დარეგულირდა სასამართლო პრაქტიკითაც. საქართველოს უდანესმა სასამართლომ დაადგინა პრაქტიკა და ვიდრე ამ პრაქტიკაზე გეტყვით, მინდა გითხრათ, რომ უამრავი დავები შემოდის ჩვენთან იურისტ ასოციაციაში სესთან დაკავშირებით, როდესაც ბანკებში აქვს სარჩელი, რომ პირმა გადაიხადოს მის მიერ გამოტანილი სესხი და ასევე ეს სესხის თანხა. მაგრამ რადიკალურად დიდ თანხების მოთხოვნაა ბანკებიდან. პირობით მაგალითისთვის ავიღოთ. თუ კი პირს გამოტანილი აქვს 600 ლარი, არის შემთხვევები, როდესაც 600 ლარში ეს საფინანსო ორგანიზაცია თხოვს 2000 ლარს, 1800 ლარს და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა კაბალური პირობა არის, იქ უკვე პროცენტის მოთხოვნები ხდება, ჯარიმის მოთხოვნაც არ ხდება, პირგასამტეხლოს მოთხოვნაც არ ხდება და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით უამრავი საქმეები შევიდა სასამართლოებში, არა მარტო ქუთაისის საქალაქო სასამართლოში, არამედ ყველა მუნიციპალიტეტის სასამართლოში, ეს იქნებოდა თბილისი, ბათუმი, სამტრედია და ასე შემდეგ და ბოლოს ის მივიღეთ, რომ უზენაეს სასამართლომ დაადგინა პრაქტიკა, არის ამის გადაწყვეტილება და დღეს
საქალაქოს დღეს საერთო სამართლების სარგებლობენ უზენაესის პრაქტიკით, რა თქმა უნდა, რომ ზედმეტად დარიცხული პირგასამტეხლო და ზედმეტად დარიცხული ჯარიმები, რა თქმა უნდა, სასამართლოს მიერ ხდება ამ ყველაფრის ჩამოჭრა. ანუ გაიქვიტება ეს ზედმეტად დარიცხულები. მაგალითად ის 600 ლარი რო ვახსენე პირობითად, გამოტანილი 600 ლარი, 1800 ლარის მოთხოვნა ხდება 2000 ლარის, მქონია შემთხვევები, რომ 600 ლარში 2200 ლარზე არის ასული. შემდეგ ხდება დარეკვები და მოქალაქისთან ვაჭრობა, ხდება ასევე დაშინებაც მოქალაქის, რომ თითქოს თუ არ გადაიხდის. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოკლებულია რეალობას, არამედ ამას ყველაფერს ჯობია სასამართლომ განიხილოს და ზედმეტ ჯარიმას, ზედმეტ ამ პირგასამტეხლოს სასამართლო თავისთავად კანონის შესაბამისად, უზენაეს სასამართლოს პრაქტიკის შესაბამისად თავისთავად ანულებას გაუკეთებს. და 600 ლარს დაშდება მხოლოდ და მხოლოდ ის გადასახდელი, რაც მართლაც კანონით ეკუთვნის. ეს შეიძლება იყოს 750 ლარის ფარგლებში, ეს შეიძლება იყოს 800 ლარამდე ფარგლებში. ანუ რაც არის რეალური. მაგრამ საქმე ძალიან რთულად მიდის, რომ ყველას არ აქვს საშუალება შეიტანა ბანკმა, მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ სარჩელი სასამართლოში, ყველას არ აქვს ადვოკატად მისვლის საშუალება. კი, ჩვენი ორგანიზაცია უბრალოდ ემსახურება ყველა ამ საკითხებზე, უბრალოდ ემსახურება სხვა ორგანიზაციები, მაგრამ ყველამ ან არ იცის, ან ვერ მიდის, ან ვადა გაუვიდა შესაგებლის შეტანის და ასე შემდეგ, ანუ შემდეგ კმაყოფილდება ეს კოლოსალური თანხები, რა თქმა უნდა, თუ კი პირი ვერ იმოქმედებს ამ შემთხვევაში. ამიტომ ძალიან ცუდ დღეში არის მოქალაქეები ამ ხრივ და მე ვურჩევდი, რომ ესაც სარჩელი მივიღოთ სასამართლოდან, არ გაუშვან ეს ადგიანი შესაგებლის ვადა, ეს ადგიანი არ არის სტანდარტი, ზოგს 10 დღე ექნება, ზოგს 7 დღე ექნება, გააჩნია საქმის არსს, აქედან გამომდინარე აუცილებლად მიმართონ იურისტს. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იურისტ ასოციაცია ექნება თუ სხვა ორგანიზაცია, რომელიც ამ კუთხით ეხმარება, შესაგებლის მომთავრე, მომზადდეს შესაგებელი და შემდეგ, რა თქმა უნდა, სასამართლო თავის პოზიციას დააფიქსირებს და ასე შემდეგ. არის შემთხვევები, როდესაც გამოტანილი აქვს სესხი პიროვნებას, მე ახლა მიკროსაფინანსოებთან დაკავშირებით გეუბნებით, ძალიან ბევრი ყოველდღიურად ათეულობით მოქალაქე მოდის ჩვენთან აღნიშნული პრობლემით. და ურეკავენ, რომ მან გადაიხადოს ეს თანხა, გადაიხადოს მიმდინარეობს ვაჭრობა, რომ 2000 ლარი აქვს გადასახადები, თუ ხელზე შეიძლება 1200 ლარს, ამ შემთხვევაში მას, რა თქმა უნდა, გაუნულებენ და ასე შემდეგ. შემდეგ ამ ყველაფერს მოყვება ლიფტების დაყადაღება, საახსრებო წარმოების დაწყება და ასე შემდეგ. ასე რომ სანამ როდესაც სარჩელი მოვა, თავისუფლად უნდა მიმართონ იურის შესაგებლის მოსამზადებლად, სასამართლო შემდეგ გაითვალისწინებს ამ ყოველ პირობებს. სასამართლო მარტო არათუ კანონს, არამედ უზენაეს სამართლოს პრაქტიკას ითვალისწინებს, არამედ გათვალისწინება ხდება ოჯახური მდგომარეობის, სოციალური მდგომარეობის, ყავს თუ არა უწონის ჩულები, ვინ არის დასაქმებული, შეუძლიათ თუ რა ამ სესხის გადახდა. ისინი ერთჯერად ითხოვენ ამ სესხის გადახდას უცებ, მაგრამ სასამართლოთი შეიძლება გრაფიკის გაკეთება, რა თქმა უნდა, გადანაწილება, ძირი თანხის გადანაწილება, მხოლოდ კანონით დაშვებული პროცედით. კანონით დაშვებული იმ პროცედით, რომელიც მან უნდა გადაიხადოს, რომელიც კანონში ესაბამება და არა იმ უპირობო მაღალი პროცედით, რომელსაც ბანკები თავაზობენ, რა თქმა უნდა, მოქალაქეებს. ჩვენ გადაცემამდე გვქონდა საუბარი, რომ ბანკები ხშირად ეგრეთ წოდებულ ჭალებს ვთქვათ, ატყუებენ მოქალაქეებს. ხშირია ამის შემთხვევები, როდესაც ბანკებში ხდება მოქალაქეების მოტყუება, უამრავი მოტყუებული მოქალაქე მოდის ჩვენთან და ჩვენც ხანდახან იგივე ხვდებით, რომ მოტყუებული ვართ ბანკების მიერ, რაღაც აკეთებენ ბანკები აქციებს, უპროცენტო აქცია, თითქოს უპროცენტო სესხი გაიცემა, თითქოს სამთვეში თუ კი დაფარავ რაღაცა შემდეგ უპროცენტო იქნება და სესხი გამოდის ძალიან მაღალი პროცენტი და ასე შემდეგ. ანუ ხშირია ბანკებიდან, აქ არა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე საუბარი, აქ სწორედ ცხელ ბანკებზეა საუბარი, რომლებიც მოქალაქეებს თავისთავად მოქალაქეების მოტყუებისა და მოქალაქეების შესტომის შეყვანით ცდილობენ, რომ ძალიან დიდი თანხები და შემოსავლები ჰქონდეთ მათ. ასევე მინდა გაგიმარტოთ, რომ როდესაც ხდება მაგალითად იგივე სესხის დაზღვევა, არსებობს ესეთი სერვისი და ხშირად გადაცვალების შემთხვევაში პირს არ ეკუთვნის სესხის გადახდა, ბანკები უმალავენ მის მემკვიდრეებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას და ამასთან დაკავშირებით რამოდენიმე პროცესი გვქონდა ჩვენი იურისტ ასოციაციას, მე პირადად ვიყავი ადვოკატი ამ საქმეებზე და წარმატებით დავასრულეთ და მოუხსენით ადამიანს თავისთავად, რომ არ ეკუთვნა მას გადახდა. ბანკი ყველანაირად ცდილობს, რომ ხელი შეუშალოს სამოქალაქო სექტორმა მოქალაქეს მიიღოს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და პირველი მოთხოვნა ესაა, რომ თქვენ უნდა გადაიხადოთ თქვენი გარდაცვლილი ოჯახის წევრის ვალი. რა თქმა უნდა, ზოგს ეკუთვნის ამის გადახდა, მაგრამ თუ კი დაზღვევის პირობებია, გააჩნია ხელშეკრულებაში რა წერია, ხელშეკრულებას არ აკითხებენ იქ მისულ ჭირის სუფარს, ასე ქვია, ანუ გარდაცვლილის მემკვიდრეებს და ასე შემდეგ და ყველანაირად ხელშეშა ხდება ბანკების მიერ. ანუ ბანკები მაქსიმალურად ცდილობენ, რომ მოქალაქეების შესტომაში შეიყვანონ, მოატყუონ მოქალაქეები და სწორედ ამ მოტყუებით დადებული ხელშეკრულებებით გავიდნენ ისინი ფონს. და ხელშეკრულებები ვახსენეთ და რამდენად არის აუცილებელი ზოგადად მსესხებელმა, ანუ
ადამიანმა ვისაც გადაუწყვეტია სესხი აიღოს, გადაიკითხოს ეს. აუცილებლად გადაკითხვა კი არა, ხელშეკრულებას წაკითხვა ჭირდება, წაკითხვა ჭირდება, გაანალიზება ჭირდება, ბანკები ამის საშუალება უნდა მიცეს, რა თქმა უნდა, მოქალაქეს რომ წამოიღოს ხელშეკრულება, მაგრამ პირობებს იაკეთებენ რომ სესხს დამტკიცდა, თვითონ სწრაფად უნდა მოაწეროს ამას ხელი და ასე შემდეგ, ხელშეკრულება თვითონ უნდა წაიკითხოს, ან უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ხელშეკრულების წამოღება იურისტთან, ან გარკვეულ პირთან, ვინც გარკვეული ამ საკითხებში მასთან ერთად დამუშავება ხელშეკრულების საკითხისა და შემდეგ უნდა მოხდეს თავისთავად ხელის მოწერა. ამიტომ ყველა მოქალაქეს, რომელიც ბანკთან ურთიერთობას იწყებს, ან აპირებს რომ გამოიტანოს სესხი, იქნება იპოთეკური სესხი, იქნება სახელმწიფო სესხი და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა წაიკითხონ ხელშეკრულება დეტალურად. თუ კი თვითონ ვერ ჩაწვდებიან ყველა სიტყვის აზრს და ასე შემდეგ, სპეციალისტთან გაივლიან კონსულტაციას და ამის შემდეგ უნდა მოაწერო რა თქმა უნდა მას ხელი. მაგ შემთხვევაში რა უნდა ვქნა? ბატონო? თუ კი აი კონსულტაციის დრო არ გვაქვს, ამიტომ დაუცილებელია ზოგადად იურისტთან გაიარონ კონსულტაცია და თუ მოდიან თქვენთან რჩევისთვის, რა უნდა გააკეთონ? მოდიან რა თქმა უნდა ამას დაკავშირებით, მაგრამ აი თუ კი დრო არ აქვს, აშინავს ესაა მთავარი რომ ხელშეკრულებას უნდა გაეცნოს. მაგრამ ხელშეკრულებები განსაკუთრებული წვრილი შრიფტით აკეთებენ ბანკები, რომ პრობლემებს უქმნის ეს ადგილზე გაცნობისას მოქალაქეებს რა თქმა უნდა. იქ არანაირი კონსულტაციების გაწევა არ ხდება. ან თუ კი ხდება კონსულტაციის გაწევა, კანონად შეიძლება ხელშეკრულებას უდადეს ხელს აწერ, ეს იმას შემთხვევაში შეიძლება გაცნობილი ხარ რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში კანონი ანუ ხელს თუ მოაწერე ხელშეკრულებას და მე ისაუბრებ რომ მე ხელშეკრულებას არ გავცნობიურო, მაშინ ხელი უნდა მოაწერო გაცნობის შემდეგ. ეს ესეთნაირად არის და ამიტომ ყველა უნდა გაეცნოს ხელშეკრულებას კი. ეს რაც შეეხება სესხებს და სესხის დაფარვის ცვლილებებზე საუბრობენ. სესხის დაფარვის ცვლილებებზე არ ძირითადად ცვლილებები რა თქმა უნდა. რომ ეს ცვლილება. საჭიროება იმიტომ გახდა რომ აი ხშირი არის ახლა მე ვახსენე სასამართლოს პროცესებით ხდება, მაგრამ ხდება პირდაპირ საავსრულო წარმოებებში მიმართვა თავისთავად ბანკების მიერ და პირდაპირ აუქციონზე გატანა, მოძრავი ნივთები იქნება, უძრავი ქონება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მთლიანად დარღვეულია მოქალაქეების სასწავლების უფლებები და ყველა რა თქმა უნდა პრიორიტეტი ბანკის მხარეს არის, რადგანაც ხელშეკრულებას იზედებს ბანკი, რომ თავიდანვე დევს ხელშეკრულებაში, რომ მე თუ კი ვერ გადავიხდი სესხს, ან გამიჭირდება სესხის გადახდა, ასეთ შემთხვევაში უკვე ბანკი იპოვებს უფლებას სასამართლოს გარეშე რეალიზაცია მოახდინოს ჩემი ქონებისა. ეს რა თქმა უნდა დარღვევა არის. ამას დაკავშირებით სასამართლო დავებს თუ კი იწყებს მოქალაქე თავისთავად ჩერდება საავსრულო წარმოება გარკვეული პერიოდით და ამის შემდეგ ხდება საკითხის დახურვა სასამართლოს მიერ. ხშირ შემთხვევაში მინდა აღვნიშნო ასევე რომ ხდება ბანკების სახელზე გადაფორმება ამ ქონებისა და შემდეგ ბანკი ევაჭრება მოქალაქეს რომ გადაიხადოს მან გარკვეული ან ახალ გრაფიკს შეუდგეს ისევ ახალი კაბალული პირობებით და მოქალაქეს ფაქტურად გამოტანილი 200 ლარი შეიძლება დაუждდეს საბოლოოდ 1500-2000 ლარი გადახდა. ამიტომ თლიანად გადასახედია ეს პოლიტიკა საბანკო პოლიტიკა, რომელიც ჩვენ ქვეყანაშია და ფაქტურად ბანკებით დირდებიან ერთეული ადამიანები, რომელიც იყენებენ მოქალაქეების ამ მდგომარეობას, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება. ანუ არა აქვს ყველას, რა თქმა უნდა, გეთახმებით, ანა მივიდეს ეს ხელშეკრულება წაიღოს, მიიტანოს, იურისტს წააკითხოს, შემდეგ გარკვეული მოსაზრებებს მიიტანს ბანკში ბანკის შემდეგ გამოსაზრებებს არ გავითვალისწინებს, ანუ მას იურისტი უნდა მიყვეს, ეს გარკვეული სერვისი ხო მომსახურება, იქ რომ იურისტი მიყვეს და ასე შემდეგ და საერთოდ სესხისასწრებად მიდის გაჭირებული ადამიანი, რომელსაც ხვალინდელი დღე გაჭირებია, დღევანდელი დღე გაჭირებია და სესხის გამოტანა იმისთვის უნდა რომ რაღაც პრობლემა მოაგვაროს და ამით სარგებლობს სწორედ ეს საბანკო სისტემა და საბანკო სექტორი. ეს რაც შეეხებოდა დაფარვის ცვლილებებს და აგრეთვე სესხის გაცემასთან დაკავშირებით 7 მაისიდან ცვლილება შევიდა თვითონ რა ამ სესხის გაცემასთან დაკავშირებით ცვლილებებს კიდევ ველოდებით რა თქმა უნდა, მაგრამ აი ცვლილება ეს არის რომ სესხის გაცემა და საპროცენტო განაკვეთები განისაზღვრა, მაგრამ ესიც არ არის ეფექტური განსაზღვრის საპროცენტო განაკვეთები. ბანკები ისევ აკეთებენ მანევრირებას, ისეთ მაინც მაღალ პროცენტებში არის. ჯერჯერობით საქართველოში ვერ ვართ მისული ჯერ საბანკო სექტორი და სესხის გაცემა რომ იყოს მისაღებ პროცენტში. ძალიან მაღალი პროცენტი არის დადგენილი, იგივე თუნდაც რეალურად როდესაც ხდება სესხის გაცემა 16%, მე ვახსენე 16-18%-იც არის და არის 36 და ხანდახან ასეულ პროცენტზე გადის ზოგიერთი ორგანიზაციების მიერ გაცემული სესხი. ანუ ორგანიზაციები ამ ყველაფრით სარგებლობენ, თავის თავზე ირგებენ ყველაფერს და
ძალიან აი ის ცვლილება რაც ჭირდება რადიკალური და რეალური დღესდღეობით არ არის შესული. კონკრეტული აკრძალვა უნდა მოხდეს ისე როგორც განსაზღვრულია, ისე როგორც აპრობირებულია სხვა ქვეყნებში, რომ სესხი უნდა გაიცეს მხოლოდ და მხოლოდ ამ წესით, ამ საპროცედო განაკვეთით. დანარჩენ საპროცედო განაკვეთის შეცდომა არ შეიძლება. საბანკო სისტემას ფაქტიურად აი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს არ უნდა ქონდეთ ესეთი ლავირებისა და გარკვეული მანევრირების საშუალება, რომ რა თქმა უნდა დაწერენ დაბალ პროცენტს, შემდეგ რაღაც ისევ კაბალური პირობა წერია, რომელსაც მოქალაქეებს შეიძლება ვერ გაიგოს ხელშეკრულების წაკითხვას და ასე შემდეგ. ასევე ინტერნეტ ცესხების გაცემა, იქ ხელშეკრულება ინტერნეტ ცესხების არსებობს, დადასტურებას გაწევს და გაიცნო ხელშეკრულება, შემდეგ გაწევს. მე არ მგონია რომ ამას მოქალაქეები ეცნობდნენ პირდაპირ ღებულობ ინტერნეტ ცესხს. კარგი იქნება თუ ხელშეკრულებას წავუგითავთ. ხელშეკრულებაში წერია სწორედ ის პირობები, რომელიც კაბალურ პირობებში გვაქცევს ჩვენ სესხებლებს და ყველანაირი პირობა ამ შემთხვევაში დომინირებული სიტუაცია უკავია საბანკო სექტორს. მიტომ ხდება რომ 600 წლიანი, 500 წლიანი სესხები არის 2000 ლარზე და ასე შემდეგ. შემდეგ ბანკები არ ითვალისწინებენ არაიმ მდგომარეობას, პირისას, მუშაობს დასაქმებული, აქვს თუ არა შემოსავალი, ყავს შვილები, აქვს ქონება თუ არა აქვს და ასე შემდეგ და ხშირად ხდება რა თქმა უნდა დაყადაღება მისი ქონებისა და უფრო ისეთ პირობებში ჩაგდება, რომელიც ფაქტურად მას სესხის გასტურებას საერთოდ ხას უსვამს, რომ საერთოდ სესხის გასტურება მან შეძლოს. ასევე მინდა აღვნიშნო დამატებით გითხრათ ის გარემოება, რომ უნდა გაითვალისწინოს ერთი ბანკი არ ითვალისწინებს მას გამოტანილება მეორე ბანკი და სესხი. რამდენი შეება მას შემოსავალი, გრაფიკის გაკეთებაზე ვარსეულებიან და ასე შემდეგ. ეს არის სწორედ ის პირობები, რომელიც არ არის მკაცრად განსაზღვრული კანონით, ეს უნდა განისაზღვროს ერთიანად თვითონ ეროვნული ბანკის მიერ და უნდა განიკეთოს კაცის საპროცედო განაკვეთი. მაგრამ დღეს გარკვეული პირებს ალბათ არ აწყობს საქართველოში, რომ ერთიანი საპროცედო განაკვეთი განისაზღვროს მისაღები მოქალაქეებისაც, არა მარტო მოქალაქეებისაც, არამედ მთელი ქვეყნისათვის. რადგანაც თუ განისაზღვრება დაბალი საპროცედო განაკვეთები და სესხები იქნება შეღავათიანი მოქალაქეებისათვის, ესეთი მილიონობით მოგება არ დაჭება საბანკო სექტორს და ეს რა თქმა უნდა გარკვეული პირებს დღესდღეობით არ აწყობს. ამიტომ ყველას აწყობს, რომ მოქალაქეები რაც შეიძლება გაუბედურებულ დღეში ჩააგდონ, ისე როგორც აკეთებს ამას საბანკო სექტორი. და ბატონო ზაალ, ვიდრე დაგემშვიდობებით, როგორც მივხვდით, ძალიან რთული და ხანგრძლივი სამუშაოებია, თუმცა ამ ყველაფრის დარეგულირება რამდენად ხდება? ხედავთ პერსპექტივას. დარეგულირება ძალიან მარტივად შეიძლება, თუ კი სახელმწიფო მოინდომებს ამას, თავისთავად ამის დარეგულირება ძალიან მარტივად შეიძლება. შეიძლება ცვლილებების გაკეთება, რომელსაც რა თქმა უნდა საბანკო სექტორი, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ყველა რა თქმა უნდა დაექვემდებარებიან მას. ჩვენ ვიცით მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ახლა შემცირდა განაკვეთები, სადაც 700-600% გამოდიოდა წლიური საპროცედო განაკვეთი. ეს კაბალური პირობა კი არა, ხელშეკრულებად ადგილზევე რა თქმა უნდა სასამართლოს მიმართ შემთხვევაში გასაუქმებელიც იყო ესეთი პირობები, როდესაც 500%-იანი სესხი გამოდის წლიური, ეს რა თქმა უნდა არის კაბალური პირობა და კაბალურ პირობას თავის წესები გააჩნია საქართველოს სამოქალაქო კოდექსის თანახმად. მოკეთ ბატონო ზაალ, როგორც აღმოჩნდა და როგორც მივხვდი, მთავარი ასურვი წინააღმდეგ შემთხვევაში ეს შორეულ პერსპექტივებში არ იკვეთება მოგვარების და დარეგულირების. საბანკო სექტორის დარეგულირება და სასესხო ვალდებულების დარეგულირება შორეული პერსპექტივა ნამდვილად არ არის, ეს არის სურვილი რა თქმა უნდა სახელმწიფოს მხრიდან. სახელმწიფოს არათუ ეს საკითხი, არამედ ნებისმიერი საკითხის მოწესრიგება, ხელეწიფება, რადგანაც სახელმწიფოს ხელში არის აბსოლუტურად ყველა სადავე იმისა, რომ მიიღოს დაარეგულიროს მოქალაქეებისათვის ხელსაყრელი პირობები. მაგრამ დღესდღეობით არ ჩანს სახელმწიფოდან ნება, რომ სასესხო ურთიერთობები, სასესხო ვალდებულებები დარეგულირებული იქნეს და უფრო შეღავათი იქნეს, თუნდაც მცირეოდენი თითოეული მოქალაქისათვის. ძალიან დიდი მადლობა წარმატებულ დღეს და უქმეებს გისურვებ. ძალიან მადლობა მოწვევისათვის. ყავით ჩვენთან ერთად ზაალ გორგიძე საიას ქუთაისის ფილიალის თავმჯდომარე გახდა ძვირფასო ტელემაყურებლობო გადაცემის სტუმარი. მეც უნდა დაგემშვიდობოთ დღეისათვის და გითხრათ, რომ ორშაბათიდან პარასკევამდე მე ნანო მუშაობდი. ეს გადაცემა შუადღე ქუთაისში გახავთ, სპონსორის ქაიტელი და უკვე დღეს ბოლოჯერ მიწევს შეხსენება, რომ ხვალ 9 იუნის ჩემთვის ნანატრი დღე და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ნანატრი დღე დგება, დღე, როდესაც ქუთაისში მორიგი როკ ფესტივალი გაიმართება, დაგდაგანი წრე, მთვარის დაბნელება და ჩვენი ძალიან მაგარი სასახელო ბიჭები, ბენდები, ზეგ და მათ შორის ანარეკლი გეპატიჟებით ყველას, ძალიან მინიმალურია ბილეთის ღირებულება, სულ რაღაც 10 ლარი, შეგიძლიათ შეიცინოთ გალეონში ან უბრალოდ ადგილზე. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ლაივი გაიმართება როძევიჩის 2-ში, კერძოდ ლამპარში. ადგილზე შეგიძლიათ შეიცინოთ ბილეთები და ფასი ღირებულება 10 ლარი კვლავ შენარჩუნებული იქნება. მით უმეტეს ხვალ შაბათია, გაილამაზეთ ეს უქმე, მოусმინეთ ქართულ მუსიკას, მოусმინეთ პანკებს, ადამიანებს, რომლებიც საკუთარ კომპოზიციებს მშობლიურ ენაზე ქმნიან, ეს ძალიან დიდი ფუფუნება, ასე რომ დავაფასოთ ყველა ის ადამიანი, ვინც იღწვის
და ესე რომ თქვა შევაქოთ და გავალამაზოთ მოკეთ თითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია ეს ყოველივე გეპატიჟებით, სულით და გულით, თუ ქუთაისში აბრძანდებით, მეტი мотиваცია გაქვთ რომ მობრძანდეთ. დაგემშვიდობებით დღეისათვის, მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის, თქვენს ბედნიერ, ღიმილიან და პოზიტივების აღწევზე უქმებს გისურვებთ და ორშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.